ახალიმება დონ პროფესიით არქიტექტორი. დოდო სახლგარიძე. მოიცე. ეტოდო ქალის სახელი არა? ახ არტურჯა. აი ქალია ახლა ის. მეიცავიო. აგი ქალი კი არა ფულია, სიმონ ფული. უკაცრავად. წამოგწოდე დაკეთკე. მე გაგაცნობ ჩემს სტრატეგიულ გეგმას. აი როგორ გარდაქმნათ ეს ნანგრევები ნამდვილ მშვენებად. ჰა? აუნდა ბიჭო. წამოგწოდე. რაო? მიჩს. დავიბადე 1985 წლის 25 აგვისტოს. ქუცნის ნიშნის ქუე. მეიცავიო, ქალიშვილი მოგახსენე, რომ პროფესია არქიტექტორი. მეიცავიო, როდის ვარ? პირველი დავხატე 7 წლის. დედა რამდენი წელია ბიჭო? შეიძლება თვალი გადავლე. ავიჯო, გეთქვა მე რა. გამიგდება მიგერე. ესპანეთში. ესპანეთი. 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 ბარსელონა. ეს აგებო ვიჟო დავინე კესერე სიმონე გეკა დავინე სიმონე. ევროპა ვიე და ეხა უნდა სკოლას რათა ჯოს და განათლებული ახალგაზრდები გამოვცეროთ. მე საფეთ რაფერონა გამოძრო. არ ვიცი. ნუ გე. რა გე? ეს გახლა პირველი სართულის კი. გეგმა. შემოსასვლელი. შემოსასვლელი იქნება? შემოსასვლელი. აჰა. პროექტი სკოლა არქი 25-ზე. ასე არის ის. სამსავლე ბუი იქ და ვალეთ იქნება აქ დამწველი იქ იქაც იქნება მან მანა იქ აქაც იქნება მეორე სართული. ეს
Kannst du sag mal so, der Knebel? Raper vedes vejo. Altua. Todo yesim ona. Ar tamqlevis samushao ara. Uf, devits qode khat. Ha? Zakuska, bicho. Era
ავად ქვენიც ბიჭებო. Да, мы хмары. Эй, да.
Գարե տաքսի մելոդեմա, տաքսի, արդակավ իչխնես, ախով ումամացը, Ահ, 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 ահ,
მოდი აბა ერთი მოდი აა დოდო ჩო ბაჭი მაჩობს მოდი აბა დოდო მოდი კონტაქტი გარმი კარები ეიც რა კარები ეიც დოდო ეიც წეირე აბა ეს Майца. Раунда. Покат. Давай. Бежом. Я в Феррари касо. Ачири ю майца. Айсе, эсе гая. Майца додочан, майца ма. Эй, ყოფილი რომ გადავიდე. გამარი კარები მიდი. დიდა. ეი, რა ჩვენოთი? არა, არა. მაიცა დოდო. ოუში, თავი, თავი, ოუში. თავი. ოუში, თავი, კაცო. ესე აჰა დუდუი დუდუი აბა აბა წავედ ბიჭო დაუკეტე ის კარები დაუკეტე აბა ერთი აო კარები კარია მეძე დავაი მაიც სარ აბა არგა დოდოი ასიმო წავის წავის Thank you.
Gracias.
Rituali. Მოდი. ეხლა გავაკეთო ჩვენი რიტუალი. დავაი. Ინებეთ ბატონო ბონდო
და თქვენი იმედი მაქვს? კი, კი, რაფერ არა, ნაცო. აბა, კარგად იყავით. ასა გახოცოთ. ჩვენ პირობას უთებთ. რომ მიმოშოთ ხელ და ხამ. სისხლში თუ ყინვაში? სისხლში თუ თქვენს დათმთუში? აუცილებლად ჩაგაფარებთ ამ ყველაფერს. მიპირდებით. შემი დედა მოდი. ბოზშული Деда спецовод! Винаида, чем кетели в нас? Казлит саболу шанс! Молчат! Деда! Ой, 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 ой,
Ты сюда, как сразу, а?
რასაც გააკეთოთ ბიჭო? აბა რა. ფული მოიხოთ, ა? ფული, ფული. აცხა, აი, ჰაერია ბიჭო, ა? მეცა ბიჭო, აგი დოდო არ არის? რა? დოდოა ბიჭო. დოდოჭა. ეუნა? გრაგი. წევით. წევით. სავი. წევით ბიჭო. Das kann mir aufs Gesicht breit hier. Давай. Yeah, I'm very full of this right now.